kahvaltı çorbalarını yapıp orduna yapmışım çorba. Kahvaltı birbirine bölüyorum. Kahvaltı çorbalarını yapıp orduna yapmışım çorba. Sabah olsun bırak. Lanet için emin de kovu tromu. Ama bu ne kadar kilo koyduk. Hatta bu. Bir o, ama bu numarası biz bolus. დღეს გამართა საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის სხდომა, კომისიის სხდომა 65, რიგით 65, რომელსაც ხელმძღვანელობს საქართველოს პრემიერ-მინისტრი და ამ კომისიის ფარგლებში მონაწილეობს ყველა ის სახელმწიფო უწყება, რომელიც ჩართულია საქართველოს ევროპული ინტეგრაციის პროცესში. კომისიას, როგორც ცნობილია, აქვს მუდმივი ხასიათი საქართველოს პრემიერ-მინისტრი თავად, ასე ვთქვათ, უწევს კოორდინაციას ამ ძალიან მნიშვნელოვან პროცესს. კომისიის ფარგლებში განხილულ იქნა ერთი მხრივ ყველა ის მნიშვნელოვანი საკანონმდებლო უცვლელობები, რომელიც გატარებული იქნა საქართველოს ხელისუფლების მიერ და საქართველოს პარლამენტის მიერ, რომელიც შეესაბამება იმ რეკომენდაციებს, რომელიც მისცა საქართველოს ევროკომისიამ და ეს პროცესი, რა თქმა უნდა, გრძელდება და განხილული იქნა კომისიის ფარგლებში ყველა ის საკითხი, რომელიც შეეხებოდა საკანონმდებლო პროცესს და მოვისმინეთ ის პროგრესი, რომელიც ამ მიმართულებით აქვს ჩვენს ქვეყანას. მეორე მხრივ, შესაძლებლობა ჰქონდა გვესაუბრა ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო შეთანხმების შესახებ, რომელიც საქართველოს აკავშირებს ევროკავშირთან, ასევე შეხვედრის ფარგლებში ვისაუბრეთ იმ პროგრესის შესახებ, რომელიც მიღწეული იქნა გასული წლის განმავლობაში და ასევე ჰქონდა შესაძლებლობა გვესაუბრა იმ მომავალ გეგმებზე, რომელიც ამ მიმართულებით არის დაგეგმილი და რომელიც კიდევ უფრო, ასე ვთქვათ, გაზრდის საქართველოს და ევროკავშირის შორის ორმხრივ ვაჭრობას, რაც ჩვენი ქვეყნისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. კომისიის ფარგლებში ასევე მესამე საკითხი, რომელიც განვიხილეთ, ეს იყო ასოცირების შეთანხმება ჩვენი ქვეყნის ორმხრივ ფორმატში. როგორც ცნობილია, საქართველოს და ევროკავშირს აქვთ ასოცირების შეთანხმება. ჩვენ მოვაწერეთ დოკუმენტს 2014 წელს და იმის მერე მიმდინარეობს ეს პროცესი. ასოცირების შეთანხმება თითქმის 50% შეასრულა საქართველომ და ასევე შეხვედრის ფარგლებში ვისაუბრეთ იმ მომავალ ნაბიჯებზე, რომელიც კიდე უფრო გაზრდის ჩვენი აღებული ვალდებულებების შესრულებას და ვფიქრობ, რომ დღევანდელი შეხვედრა იყო ძალიან ნაყოფიერი, ყველა უწყებას მიეცა შესაბამისი მითითებები იმისთვის, რომ ჩვენი ევროპული ინტეგრაცია კიდევ უფრო ხელშესახები და კიდევ უფრო შედეგზე ორიენტირებული იყოს მომავალ წელს. ევროინტეგრაციის კომისიის სხდომაზე განვიხილეთ ყველა ის საკითხი, რაც უკავშირდება საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციას, ასოცირების შეთანხმების იმპლემენტაციის პროგრესი, ასევე ის საკითხები, რაც პრიორიტეტული იქნება მომავალი წლის განმავლობაში. რა თქმა უნდა, განვიხილეთ ევროკომისიის რეკომენდაციების შესრულების პროცესი, პარლამენტის მხრიდან განხორციელებული საქმიანობის შესახებ აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებს გავაცანეთ ის პროცესი, რაც პარლამენტში მიმდინარეობდა, და დღეს უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ 12-ვე რეკომენდაციის შესრულების მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯებია გადადგმული, მათი უმეტესობა სრულად შესრულებულია პარლამენტის მხრიდან და რა თქმა უნდა, გავაგრძელებთ აქტიურ მუშაობას იმ საკითხებზე, რაც დარჩენილია შესასრულებლად, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციებთან, რომელთა დასკვნებსაც ველით.